გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვახვრელისა და უფლისციხის დასახლებაში არსებული ქუჩები დამისამართდება. აღნიშნული ინიციატივას მხარი გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებმა დღეს დაუჭირეს. საკრებულოს თავმჯდომარის დავით რაზმაძის თქმით, მუნიციპალიტეტის ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში დამისამართების სამუშაოები ეტაპობრივად დაიწყება. დებაზე არის სახლაპარაკი, ეს არის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერის გადაწყვეტილება, რომელიც ნამდვილად მისასალმებელია, უნდა მოხდეს ყველა სოფლის ქუჩისა და ასე შესახვევი იქნება თუ ჩიხი მისი სახელდება. აქედან გორი გამოირჩა საპილოტე გეგმად, გორის მუნიციპალიტეტი, და გორის მუნიციპალიტეტიდან საპილოტე გეგმად გამოირჩა ქვახვრელისა და უფლისციხის ადმინისტრაციული ერთეული, და ეს პირველი მერცხალი იყო, როგორც იტყვიან, ყველა ჩვენს მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში და სოფლებში ჩატარდება ეს სახელდებისათვის ის სამუშაოები, რაც ჭირდება ქუჩებისა, და ამის შემდგომ უკვე ეს ყველაფერი ხელშეუწყობს ისევ და ისევ ამ ადმინისტრაციული ერთეულის განვითარებას და ასევე ტურიზმის განვითარებას.